სალამი მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ გადაცემას, რომელსაც ვქეთ დიდი გადაცემა. ირაკლი ხელაძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მადლობთ რომ მომბრძანდი. ჩვენ მაინც შიდა ამბებზე უნდა ვისაუბროთ, უბრალოდ უნდა ვისაუბროთ იმ მე მგონი არც თუ ისე დიდ, მაგრამ მაინც ახსაშიშნავ პრობლემაზე, რაც დარჩა კრახი რომ განიწირა იმ დამხობის დელობის შემდეგ მე გულისხმობ ქუჩის შეშლილების აქციებს, განწირულ აქციებს, რომელსაც უსინდისო ადამიანები მართავენ და შეშლილ მიუსაფარ რაღაც მენტალური პრობლემების მქონე თუ გაჭირვების პრობლემების მქონე ხალხს საგამზირე ხორცად ერეკებიან, რომ პოლიციამ თავის საქმე გააკეთოს და კანონიერად დასაჯოს. თვითონ ვინც არიან ეს NGO-შნიკები, გიგაურები თუ ლომჯარიები თუ ნანუკები თუ ვინც არიან, არ ჩანან. თვითონ არიტკივებენ ამ თავს და გზავნიან ათობით ყოველ დღე ციხეში. აი ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. მინდა რომ თქვენც მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. საბედნიეროდ ქართული საზოგადოება უკვე მიეჩვია ამ ყველაფერს, რომ ის პროტესტი, თითქოს გულწრფელი პროტესტი, რასაც თავაზობდნენ მოსახლეობას, საბოლოოდ გამქრალია. და რის შედეგად არის ეს ყველაფერი გამქრალი? ზუსტად იმ არაგულწრფელობის შედეგად, რაზეც თქვენ საუბრობდით, ეს ადამიანები, ეგრეთ წოდებული NGO-შნიკები, ძირითადი აგენტურა, ვისაც ეყრდნობიან ეგრეთ წოდებული deep state-ი ჩვენს ქვეყანაში, ცდილობენ, რომ სულ ხვის ხარჯზე გავიდნენ ფონდ. აი თქვენ ახსენეთ, რომ საზარბაზნე ხორცად წირავენ რა, ეგრე რომ ვთქვათ, საგამზირე ხორცად წირავენ ესეთ ადამიანებს. გუშინ ვნახეთ ჩვენ მსგავსი ფაქტი, რომ როდესაც ერთ-ერთი ქალბატონი არაადამიანური ქსევით, არაადეკვატური ქსევით გამოირჩევა და შემდეგ პოლიციას რო უწევს ამაზე რეაგირება და კანონის სრული სიმკაცრით პასუხისგებაში მიცემა, ამაზე გარკვეული რაღაცა წუხილები და ჭმუნვები არის, ხო? მიხედოთ, თუ გიზი არ ზოგადად ამ ადამიანებს უჭირთ პასუხისგებლობის აღება. ინფანტილურები არის. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ეს მთელი ამბავი თავისი შინაარსით, თავისი იდეით ხო განწირული იყო თავიდანვე, ხო, რაც არ უნდა ეხლა მცდელობა ყოფილიყო, რომ საზოგადოებრივი აზრი შეეცვალათ, მუხტი აეწიათ, ცოტა მეტი დინამიკა შეეტანათ პროცესში, თავიდანვე განწირული იყო. როდესაც არაგულწრფელია იდეაში ეს პროცესი, მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ამას მომავალი არ ქონდა რეალურად, ხო? ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს მომავალშიც მსგავსი ფაქტების ნახვა, გამოვლენ ლიდერები, დადგებიან ტროტუარზე, მოუწოდებენ ადამიანებს, შეიძლება მათ შორის იყვნენ ისეთებიც, ვინც არაადეკვატურები იქნებიან და შეწოდების ღირსი ხალხი, ხო? ესე გაწირავენ. ხო, მათ უნდა უთხრათ ეხლა, ან მათ შინაურებს, შობლებს ან ეს ხალხი არის მისახედია. იმიტომ ჯერჯერობით ამით არაფერი არ იცვლება. პოლიტიკურად მხოლოდ წამგებიან სიტუაციაში ხერები. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ამათ უნდა დამხობა. მოდი შევეშვათ. ჩვენ ნახეთ ყოველ მარტივ ეს ერთი ტერმინოლოგია უნდა გავიხსენოთ, როგორ მოიხსენიებენ ამ ადამიანებს თვითონ დამკვეთები, ამათი პატრონები. კი ბატონო. სასარგებლო იდიოტები. აი აქ ყველაფერია ნათქვა. ეს არის დამოკიდებულება თუ როგორ უდგებიან, თუნდაც აი ამ ადამიანური ფაქტორის გათვალისწინებით, იმათ აქვთ კონკრეტული ინტერესი, რომ ჩვენნაირ ქვეყნებში რამენაირად ხელში ჩაიგდონ ძალაუფლება, აქ საუბარი ხო არ არის, რომ ნაციონალური მოძრაობა მოვა და ნაციონალური მოძრაობა მართავს ქვეყანას, ხო? აქ საუბარია იმაზე, რომ როგორც ამართინებდნენ, როგორც აკეთებინებდნენ ათასუბედურებას ქვეყნისთვის და ქვეყნის მოსახლეობისთვის, იგივე გააკეთებენ. და აი ამ ადამიანების დამოკიდებულება არის აი ამ პროტესტში მონაწილე ხალხისადმი, რომ ისინი უწოდებენ მათ სასარგებლო იდიოტი. ამით ყველაფერია ნათქვამი. აი ამას რო ვერ ხვდები და მაინც ხო და ესე იგი პრობლემა ესეთ მორევში ეშვები, ეგ შენი პრობლემაა. მენტალური პრობლემა გაქვს და შესაბამისად ან სახელმწიფო ვალდებულია. თქვენ ვალდებული ხართ, რომ ამას რაღაცნაირად მოუაროთ. მესმის რომ ძალიან რთულია, მაგრამ უნდა რაღაცა კამპანია შეცოდების თუ ფსიქიატრების ჩარევით, ეს არის მასობრივი ფსიქოზი მათი. ანუ რაღაცნაირად უნდა განემარტოს, რომ შენ შეიძლება გეზიზღებოდეს ქართული ოცნების წევრები.
მაგრამ ხელისუფლება უსუსური არ არის. ანუ როდის აქ აზრი ასეთ გამოხტომებს, როდესაც ხელისუფლება უსუსურია და დაშლის პირას. ან როდესაც პროტესტი მართლაც მასობრივია. მაშინ რა თქმა უნდა, თუ მე პროტესტთა რაოდენობა იმდენია, რომ უნდა გადაიკეტოს ბუნებრივად, არავის არ დაიჭერს. მაგრამ ესე ახლა არ არის, ხელისუფლება არის ძლიერი, აღსრულების მერკეტები კანონის აქვს. და არც პოპულარულია ასეთი პროტესტი და რაღაცად უნდა მიახვეწოს. წესით წინა გამოცდილებებიდან ამ ადამიანებს უნდა ეგრძნოთ და გაიგოთ, რომ ქართული სახელმწიფო უკვე შემდგარია, ხო? ეხლა აღარ არის ეს 2003 წელი, როდესაც ესე შეფარულად მოამზადეს ნიადაგი და მოახდინეს რევოლუცია და დანიშნეს მათი მართული ხელისუფლება, ხო, ქვეყანაში. მე ცოტა რთულად წარმომიდგენია ეხლა იგივე განმეორდეს, ხო? ესე ხელოვნურად შენ თუ ეხლა დღევანდელი მოცემულობიდან და სიტუაციიდან გამომდინარე ქუჩაში ხელოვნურად ესე მოჩვენებითად ხალხს ვერ გამოიყვან თუ არ შეაწუხე თუ არ იძალადე ეხლა მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენზე უკეთესი რო გამოჩნდეს ძალიან მარტივად არის შესაძლებელი რომ ხალხი მოვიდეს ხო ხალხი მოვიდეს და კი ბატონო არც კამპანია უშველის არც ფინანსები არ გააყალბებს ოცნება არც რა თქმა უნდა აი ეს იქნება შეუქცევადი პროცესი ანუ დღევანდელი მოცემულობით რა ხდება რომ საპირწო ანუ ხალხს მეორე მხარეს უდგას აი ესეთი არაადეკვატური სრულად დაცლილი ყველანაირი ჯანსაღი აზრისგან მორალზე მორალი მათ არ გააჩნია არა არც არის ლაპარაკი გიჟები კი ბატონო ჯანსაღი აზრისგან დაცლილი არა და მოსარგებლეები კი ბატონო თავს რო იგიჟინებენ და გიჟებით რო სარგებლობენ აი ეს შემადგენლობა რომელიც არ გამოდის თვითონ ქუჩაში და ვიღაცებს გზავნის სარგებლობს რა მათი სიგიჟით წესით როგორ არის უნდა შეჩერდეს ეს ეგრეთ წოდებული აქციები და უნდა თქვა რომ რისთვის ვეწირებით ერთი ახალგაზრდა იყო ტელევიზორზე გამოვიდა არჩილ რაღაცა გვარია გამზარდია ხო თუ რაღაცა რო დაიწყო ამაზე ლაპარაკი ჩაქოლეს ამ იდიოტებმა რა მე არ სიმპათიები მაგ გამზარდიასაც მე არ მაქვს მაგრამ თქვა რომ მოდიო ფასი შევაფასოთო აი რა გვიგეს ყოველდღე 10 აგრიშტის დაჭერაო ვახსენებთ ამ მიზანს და ამათმა უპასუხეს სადღეგრძელოებით ოღონდ შენ თუ მაგარი ხარ შენ თუ იცახი რომ აი სახელმწიფო სამშობლოს არა გარუსებას რუსების წინააღმდეგ რეჟიმს შესწირე დადეხი იქ და შენ შესწირე ესეც ხო მოგონილია ყველაფერი ესეც ხო რაღაცა იმ სრულ ახმების პოლიტიკაში გადის ჩვენ რამოდენიმე ხნის წინ მოვისმინეთ ამერიკის ადმინისტრაციის განცხადება როდესაც პირდაპირ 5 ვარსკვლავიანი დონით შეაფასეს NGO-შნიკების ცხოვრება ხო და აი ამის ფონზე ამ ადამიანებს უწევთ რა ვიცი ზოგს 2 ზოგს 4 ზოგს ერთი თვე და რა ვიცი მოკლედ ზოგს ახლა შეიძლება სისხლის პასუხისმგებლობას დაეკისრებათ მათ შორის კანონით ყველა არ გამკაცრებულა ხო ეს ადამიანები ისეთ გარედან რჩევების საშუალებით ცდილობენ როგორმე კანონს გვერდი აუარონ მაგრამ აქეთ ქმედითი ნაბიჯები ხდებათ ნახეთ რომ არ იმუშავა იმ ჯარიმების გამკაცრებამ გადავედით სხვა მიდგომაზე ეს მიდგომა გარკვეულწილად პრევენციული ხასიათისაც უნდა იყოს ხა დაიღალა ხალხი რა ყოველდღე რუსთაველის გამზირი არის გადაკეტილი ეხლა და წარმოვიდგინოთ თავი ადგილობრივი მაცხოვრებლების ადგილას ხო როგორ შეიძლება ერთი წლის განმავლობაში არაფრის მომცემი პროტესტით ადამიანებს გადაადგილების საშუალებას უზღუდავდე ხო ფიზიკურად სახში ვერ მიდიან და სახანძრო ვერ გადის და სასწრაფო ვერ გადის ეს ხელისუფლების სისუსტე არის მოდი კიდე ერთხელ ესე რომ გაგრძელდეს ხელისუფლების სისუსტე რა თქმა უნდა ზუსტად ამიტომ რომ ესე არ გაგრძელდეს ჩვენ გარკვეულწილად ყველა მიმართულებით ხალხის დაკვეთას საზოგადოების მოთხოვნა რაც არის იმას პასუხობთ ხო საზოგადოების მოთხოვნაა რომ ეს უნდა აილაგმოს ეს უნდა დამთავრდეს და ეს ნაბიჯი გადაიდგა რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში დასასრულისკენ წავიდეს შეიძლება რამოდენიმე დღე კიდე ქონდეთ მცდელობა მაგრამ საბოლოო ჯამში თუნდაც ერთი თვე მაგრამ იბა მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი დასრულდა რატომ უშვებენ ციხეში ამ ხალხს რა პოლიტიკური ბენეფიტი აქვს ეგ ხო უნდა დაფიქრდე რომ ციხეში წასვლა არ ტეხავს ხო რაღაცა მიზანი თუ გაქვს მაგრამ ყოველთვის უნდა იცოდე რომ ეს შენი იდეის გამო ციხეში წასვლა არ ტეხავს მაგრამ ლომჯარიას გამო გიგაურის გამო და აი ამ შპანის გამო ციხეში წასვლა მაგრად ეხავს მაგრად იმიტომ რომ მაშინ მოვიდეს და დადგეს ლომჯარია წავიდეს 5 დღით გიგაური წავიდეს 5 დღით ნანუკა ჟოჟოლიანი წავიდეს 5-6 დღით დაიჭირონ კაცო გადაკეტოს და მეც
მეტად დაუჯერებენ რა. მაგრამ გასაგებია რასთან აქვს საქმე, მან მეგონი ჯინი ისი არის ამოშვებული ბოთლიდან, რომ ესენიც ვერ აკონტროლებენ. ამდენი შეურაცხადი ადამიანი რომ გაჩიტეს, მართლა ადამიანებს მოხდა ფსიქიატრის ამდენი ხანი შეიძლება ფსონი გააკეთო ესეთ უსარგებლო ადამიანებს, ხო? აი რასარგებელი მიიღეს ამ წლების განმავლობაში, თუნდაც ვითომ ოპოზიცია, ხო, აი რასარგებელი მიიღეს, გარდა იმისა, რომ საბოლოოდ განულდნენ. მილევად რეჟიმში ადრე ვიძახდით, რომ მილევად რეჟიმში აღარ არიან. საერთოდ აღარ არიან. რაც უქნეს საკუთარ თავს, მაგას ვერავინ ვერ უზავდა. ამასინათ საუბრობდით რაღაცა კონკრეტული ფინანსური ინტერესების სანაცვლოდ, რომ ვიღაცას მოითხოვა ამ სცენარის განვითარება, ესეთი იდეალური ვარიანტი ვერ დაჭდება. არა, მაგალითად, რომ არ შევიდნენ პარლამენტში. აი, ეს იყო უიდეალური. ამათ ეგონათ, აი, რა უპავს იცი ადამიანებს, რეალობის უკუგდება. ბავშვს აქ ეგრო, როცა რეალობას ეჩეხება, როცა იზრდება. მე რა ის გარდამავალი ასაკი სწორედ ეგ არის, რომ რეალობას უყურებს და იტანჯება ფსიქოლოგიურად და მე გამოდის. ანუ ეს აქტი დიდობის, ამათ ეს იმდან ეშინიან, იმდან არ უნდათ რომ აი პეპი გზელი წინდესავით უნდათ რომ სულ ბავშვები იყვნენ. მაგათ ეგონათ რომ არ შევიდოდნენ, ჩამოიქცეოდა პარლამენტი და მოხდებოდა დემორალიზება ქვეყნის და ასე როგორც 2020-ის ამ მოვლენები გავიხსენოთ, ხო, რა მოხდა? ჯერ არჩევნების მერე დაიწყეს რომ არალეგიტიმური, არასამართლიანი არჩევნები, შემდეგ ეგეთი ანალოგი შარლ მიშელის შეთანხმება. ეგ არის ხო, მაგზა არის ხო. მოგვიწია ხო ამ ნაბიჯის გადადგმა. არც ერთი სხვა შემთხვევა არ იქნება მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში, სადაც მუნიციპალურ არჩევნებზე გადიოდა პარლამენტის არჩევნების ბედი. ხო, აი ესეთი რულეტკის თამაში გავდა რა. თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი ესეთი გარდამტეხი კარტეხილი გავიარეთ რა, ასე რომ ვთქვათ, ხალხთან ერთად ქართულმა ოცნებამ მადლობა ღმერთს, რომ მართლა ესეთი ადამიანი აღმოგვაჩნდა და აი ამ თავისი შესანიშნავი ალღოს უნარით მართლა გაგვიყვანა სამშვიდობოს. ამის არ დაფასება, ამის არ დანახვა ბიძინა ივანიშვილის მაგიურად სხვა ნებისმიერი რო ყოფილიყო, შესაძლოა დღეს საქართველოს აღარ იარსება. მარტო მხოლოდ და მხოლოდ ეს უნდა დაუფასოთ ამ ადამიანს, სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ დღეს აი იმის გათვალისწინებით ზოგადად რა ხდება იმ ქვეყნებში, სადაც იმგვარი ინტერესი ჰქონდათ, როგორც ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში, ხო? ყველა ქვეყანას ბოლო მოუღეს. ვის უნდა ეხლა იმის განცხადებები, რაც კეთდება უკრაინასთან დაკავშირებით, თუნდაც ამ ევროკავშირის ბიუროკრატების მხრიდანო თითქოს იბრძვიან. რას იბრძვიან? რაკეტებს ოფიდებიან და ხანაძლებენ ხანად. კი ბატონო, ხო, აი ეს კიდე ცალკე ტრაგიკომედია, ხო? ჯერ დაიწყებენ რაღაც ლაპარაკს ამ რაკეტების გადაცემაზე, თითქოს სამხედრო პოტენციალის გაზრდაზე და მეორე წუთში მე პუტინი რომ დაიმუქრება ბირთვული არაღით ჩერდებიან. კი ბატონო, აი მადლობა ღმერთს, რომ აი ამ ყველაფერს თავი ავარდით, ხო? კი ბატონო. თან ახლა მეგობრებო, რა ხდება კავკასიაში? ჩვენზე კარგად ხედავთ, ხო? ჩვენც ხედავთ სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობის პერიპეტიებს. სად დადიოდნენ ტრამპთან, შემდეგ სად მოუწიათ ჩასვლა, შემდეგ როგორ შეიცვალა აზერბაიჯანის და რუსეთის დამოკიდებულება, სომხეთის და რუსეთის დამოკიდებულება. ეს ყველაფერი არის როგორი ცვალებადი, იცით, რა ხდება მსოფლიოში? მსოფლიოში მიდის ახლა თითქმის ქაოტური გადალაგების პროცესი. სადაც გამარჯვებული წაიღებს თავის ნაჭერს. და ამ გადალაგების პროცესში ყველამ კეთილი უნდა ინებოს და იზრუნოს სახელმწიფო ინტერესების დაცვა, ეროვნული ინტერესების დაცვა. აი ვინც აყვება აი ამ ცრუახქმების პოლიტიკას, რასაც თავაზობენ ეგრეთ წოდებული ეს deep state-ის წიაღიდან, ჩათვალეთ, რომ აბსოლუტურად ყველა ქვეყანა განადგურდება, ყველა ქვეყანა დაასრულებს არსებობას, ხო? აი ეს დაახშირად მიდის ბოლო პერიოდში საუბარი ევროკავშირის ეკონომიკაზე, ხო? 2008 წელს მისი წელი მსოფლიო ეკონომიკაში იყო 30%, 17%-მდეა ჩამოსული. ეს ხო კატასტროფა. რატო? აი ამისკენ რატო უნდა გინდოდეს, ხო? რატო წავიდეთ ესე? იმიტომ რომ რუსულ იაპ ენერგომატარებლებზეც თქვენს პირველ რიგში უარი. კი ბატონო. აი ამიტომ. და ამას გთავაზობდნენ შენს. ესე უნდათ, რომ გაენადგურებინეთ. ყველაზე მეტად სად შეიძლება, რომ ადამიანს პროტესტი გაუჩნდეს ხელისუფლებასთან. როდესაც ფინანსური
ზე დაწოლა ექნება, როდესაც ეკონომიკური აი ესეთი რაღაცა წინსვლები აღარ არის ქვეყანაში და მარწუხები უფრო ესეთი უჭერს. აი ზუსტად ეს უნდათ, რომ ხალხი იმით აიყვირებინათ. შენ უნდა დაგეწესებინა სანქციები, არაფრის რომ მომცემი, რომელიც შენ დაგაზიანებდა, დაგუპავდა და შემდეგ ამას ყველაფერს ეკონომიკური და სოციალური უყოფილების ფონზე ესენი დაიჭერენ. შენ საწინააღმდეგოდ გამოიყენებენ. აი ეს მარტივი კომბინაციაა. აი ეგ არის ზუსტად ეს შეინარჩუნა, ეს დაიცვა ქართულმა ოცნებამ, რომ არ გაწირა საკუთარი ხალხის ინტერესი. საკუთარი თორე ირაკლი კობახიძე, ბიძინა ივანიშვილი, ნებისმიერი ჩვენი ლიდერი პოლიტიკური და მაღალი თანამდებობის პირი ისე იuliდნენ ევროკავშირში წითელ ხარისხებზე, როგორც დადის ეხლა ზელენსკი, ხო, გაუბედურებული, განადგურებული ქვეყნის პრეზიდენტი, დაქცეული ქვეყნის პრეზიდენტი. ხო. აი ამაზე და ანუ საკუთარ კეთილდღეობაზე და საკუთარ ისეთ ინტერესებზე აქ საერთოდ ფიქრიც არ იყო, ხო, აქ თავარი ამოსავალი იყო, რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩენილიყო სამშვიდობოს გასულიყო. ჩვენ დღითი დღე ვამყარეთ ამოცემულობას რა. ესეთი ძლიერი ქართული სახელმწიფოა. და ეს ჯერ კიდევ დასაწყისი. ხო, არასდროს არ ყოფილა. არ მინდა შენთან როგორც ქართული ოცნების წევრთან ამის განხილვა, მაგრამ ზოგადად ბევრი რამე გვაქვს ჩვენ მიდგომებში შესაძლებელი. ბევრ რამეზე უნდა კივნეულად, მაგრამ ავიხილოთ თვალი. ჩვენი პატრონი არავინ არ არის, ეს არის მთავარი. ჩვენ არ უნდა ვსდიოთ კონტინენტებს, არ უნდა ვსდიოთ რაღაც იდეებს, რომელსაც თვითონ ევროპელები უარყოფენ. ჩვენ არ უნდა ვდიოთ მოგონილ ძალით და პიარით შექმნილ ობიექტებს თუ სუბიექტებს. როგორც არის ვენეციის კომისია, როგორც არის კაია კალასი, ვინ არიან საქართველოს? ჩვენ არ უნდა ვსდიოთ პოლიტიკას, რომელიც დაგვაზიანებს. ამდენი წელი ხო გარკვეულწილად გვიწევდა რაღაცეებზე თვალის დახუჭვა, ვიღაცების გათვალისწინება და შესაბამისად ამ ყველაფერმა ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ჩვენ ხალხსაც და ჩვენ ქვეყანასაც, ხო? საბოლოო ჯამში კარგ დროს გამოვხიზლდით რა. სხვა გზაც არის. აი კარგ დროს გამოვხიზლდით, იმიტომ რომ ომი. სხვა შორის აი თუნდაც ამ შმო პოზიციის და პროტესტანტების თავარი ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ ომის საშიშროება ხალხში არსებობს. ეს მოგონილი ვერ დანერგავს შენ, მაშინ, როდესაც ეს არ არსებობს. სარიელ ნიადაგზე. რა პასუხი გასცეს საზოგადოების ამ სამართლიან შეკითხვას, რომ კარგი დაუშვათ ოცნება წავიდა, რომელიც ახერხებს მშვიდობის და შენარჩუნებას. შენ ამ რუსეთის რა პასუხი გასცეს? ფაქტია, რომ ხალხიც გაწაფეს რა ამ განცხადებების მიხვედრაში და მიღებაში. ხო ფაქტია, ეს ყველაფერი აი ბოლო წლებია, ქართული საზოგადოება ადეკვატურად რეაგირებს აბსოლუტურად ყველაფერზე, იმ ტრულ განცხადებაზეც, იმ შანტაჟზეც, იმ თავდასხმაზეც, აბსოლუტურად ყველაფერი გათავისებული აქვს, გათვითცნობიერებული აქვს, ზუსტად გაგებული აქვს და ამაზე ისეთი პასუხია ყოველთვის, რომელიც პირველ რიგში მათ აზიანებთ, ხო? ეხლა როგორ შეიძლება ამას ვერ ხვდებოდი? ეხლა გარდაცვლილ ადამიანებზე ან ოპოზიციაზე დავსვათ საუბარი. მას შემდეგ რაც ალბათ ლოგიკურად ესე იქნება, საკონსტიტუციო სასამართლო აკრძალავს, ოფიციალურადაც გაქრებიან პოლიტიკური დღეს უკვე დე ფაქტო არის და დე იურეც გაქრებიან პოლიტიკური ასპარეზიდან. რაღაც სია არსებობს, უბრალოდ უნდა დაიწეროს. პარლამენტმა ეს უნდა სარჩელში ჩაწეროს. როგორ არის ამ სიაზე მუშაობა, ვინმე გვარები რაღაცები? ნახეთ, ზოგადად ჩვენ ბოლო წლებია აქტიურად ვსაუბრობთ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობაზე, ხო, რომელიც პირდაპირ ილაშქრებდა სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ. აქ ეხლა თავისი პოლიტიკით, თავისი დღის წესრიგით, თავისი ყოველდღიურობით თუ გაკეთებული საქმეებით ვინც მოიაზრებიან, ჩემის აზრით, აი ჩემი ერთი კონკრეტული ინდივიდის დამოკიდებულებით და მოსაზრებით აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ყველა პოლიტიკური პარტია თავისი შესაძლო რაღაცა პოტენციური გაგრძელებების ჩაკეტვით უნდა შევიდეს და აიგრძალოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩათვალეთ, რომ ჩვენს დავგავართ. რომელ პარტიაზეა საუბარი? აქ არის საუბარი იგივე, გახარიას პარტიაზე, რომელიც ერთ-ერთი მოწინავე უნდა იყოს, ნაცებზე ადრეულად გახარია პარტია. აკრძალულია ისედაც. რო შემოვიდა რო უკან დაიხია, აღარა ვარ მე ეს კაცი რომ ეს ხო არ არის ეხა გახარიამ დაიხია, მიხვდა, შეაფასა. არა, ესე აღიქოს თვითონ მე დარწმუნებული ვარ რომ აღიქოს. ხო ეს ერთი პოლიტიკური სცენარია, დღეს ესე დაჭირდათ, ცოტა ხანი. მე არა ვარ ის კაციო, ხო თქვა.
ბატონო, მაგრამ საქართველოს ხალხმა იცის რა კაციც არის ზუსტად გახარია, განსაკუთრებით ხო, ვინც არის და რაც არის. ეხლა ადამიანი ჯერ ადამიანს რო უღალატებს, თავის გვერდში მდგომს რო უღალატებს და მე სახელმწიფოს აი ეს მილიონ კვადრატულ მეტრ ფართობს რო დააკარგვინებს ერთი იდიოტური გადაწყვეტილებით, პროვოკაციული გადაწყვეტილებით. იქ ლაპარაკი ზედმეტია, ხო, ეხლა ამ ადამიანს რა გულწრფელობა უნდა მოთხოვო და რა საღიაზრი უნდა მოთხოვო, ხო? უბრალოდ კარგად შეფუთული პროდუქტი რა, ხო, კარგად ერთ დროს ვიღაცამ ეს ყველაფერი კარგად მიირთვა რა, შეჭამა და დღეს უკვე ეს ყველა აზრს კარგავს. შესაბამისად, მე თუ მკითხავთ, აბსოლუტურად ყველა უნდა იგრძალოს. ვინც ასაგრძალია, აი 2012 წლის ბრძოლის მთავარი იდეა და აზრი რაც იყო, აი ეს უნდა შესრულდეს. ეს თუ შესრულდება, მე მგონია რომ ეს კიდევ დიდ ნაბიჯს გადავდგავს. მარტო მოქმედ პარტიებზე არ არის საუბარი, არის პერსონალიებზე. პერსონალური სია ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ხო, ძალიან საინტერესო ისტორიული პრეცედენტიც არის. ბევრი არ არის ეს პრეცედენტი, არის რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი არ არის. აი ძალიან მაინტერესებს. დაწყებულია თორე ახლა შეიძლება ვერ იტყვი ახლა დღეს კონკრეტულ სახელებს დაგვარებს, მაგრამ მიდის მუშაობა, ეს უფრო მნიშვნელოვანია. შეიძლება 12 წლამდე იყო პოლიტიკაში, ახლა არ არის, მაგრამ არ უნდა საბოლოოდ კიდევ ერთი უმრავლესობის ხდომა იქნება საჭირო, რომ საბოლოოდ მსგავს დეტალებზე მოხდეს შეთანხმება და საბოლოო სახის მიიღებს. ხასიათი ახლა ყველა მიცის, მოტივი შინაარსი ყველა მიცის. მალე ალბათ უახლოეს ხო, სავარაუდოდ შემდეგი კვირისთვის უკვე საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის და ეს კიდე ერთი კითხვა ამასთან დაკავშირებით. ეს გვარები რო იქნება, ამათ ოფიციალურად აეგზალებათ პოლიტიკური პარტიებში წევრობა, მონაწილეობა და რაც არის პოლიტიკურ საქმიანობასთან რაც იქნება დაკავშირებული, ყველაფერი შეეზღუდებათ. ხო. აბსოლუტურად ყველა მიმართ ხო, რა თქმა უნდა, კანდიდატურის თანამდებობის დაყენება, ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა, ხო, ფიზიკურად ამ ადამიანებისთვის იქნება შეუძლებელი. ხო, ამაში შეიზღუდებიან. ეს ძალიან კარგია. ეს გარკვეულწილად მაგრა ასუფთავებს სიტუაციას. ამის მერე იმედია გამოჩნდება ოპოზიციები, რომ არ შეიძლება ოპოზიციის გარეშე, რომელიც ოპოზიცია, აი ამაზეც ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენ. როგორი უნდა იყოს ოპოზიცია შენი აზრით? დღევანდელი ამასაც შენ არ უნდა შეგეკითხოს არავინ. კი ბატონო, მაგრამ შენი აზრი მაინტერესებს. ამას ეხლა ხელოვნურად ამ პროცესსაც ვერ შეგნით. ესეც თავისთავად უნდა დაიბადოს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ქვეყანაში ну გინდა დღეს ორპოლუსიანი მოცემულობა გვაქვს რა. თუ ვინმე თქვათ იმ დემოკრატიულ პრინციპებთან, იმ პატრიოტულ მოტივებთან ახლოს არის და იმ სულისკვეთებას იზიარებს, რაც ქართულ ოცნებასთან არის ახლო, ავტომატურად ის ჩვენ რიგებში ხდება, ხო? თუ განსხვავებული შეხედულება აქვს, დამოკიდებულება აქვს, იმის რადიკალიზაცია ხდება. ხო, ამ აგენტურისკენ იხრება სიმპათია, იმ შემთხვევაში აი ეს დივერსიფიცირება აქაც ძალიან ესეთი მოცემულობა. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოში არის იმის რესურსი, რომ შეიქმნას ჯანსაღი ოპოზიციური პარტიები, რომელიც ჯანსაღ კონკურენციაში აი რომელიც დაიცავს მარტივად რომ მთავარი ინდიკატორი, აი მთავარი კრიტერიუმი უნდა იყოს, რომ დაიცვან ეროვნული ინტერესები. აი მაგალითად რო ავიღოთ, არ უნდა გამოვიდნენ და არ უნდა ჩაგვიშვან სადღაც. არ უნდა იმუშაოს აგენტი არ უნდა, ჯაშუში არ უნდა იყოს. სახელმწიფო ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ არ უნდა მიდიოდეს. როცა ხდება შტურმი, რომელიმე აი პირდაპირ უნდა გამოვიდეს და თქვა, კი ბატონო, რომ ეს არის შტურმი. ესეთი ძალადობრივი ქმედება არადემოკრატიულია, არაკონსტიტუციურია და ესეთი ქმედებები ისჯება არა მარტო აქ უცხოეთებმა მოუწოდოს. აი დღეს ხო ხედავთ რომ მე-19 დღეა პარლამენტის თავმჯდომარე უთვლის დღეებს ევროპელ ბიუროკრატებს რომ არ გამოდიან და არ იძახიან და აბა ჩავიდეთ ეხა ჩვენ ევროპის რომელიმე ქვეყანაში და იგივენაირად მოვიქცეთ როგორც ეს არის შანზელიზეზე რომ ავიღოთ მაკრონის სასახლე რომ დავაპიროთ კომისიკით გახედო არასწორად სად იქნება ჩვენი ძლები ხვალ არავინ არ იცის თან ჩვენ რო ჩავიდეთ ხო ხტები ჩვენ რო ჩავიდეთ და შანზელზე რომ გადავკეთოთ ფიდელისის ქალი რო აკეთებ და რამე რავი სულ ერთია დაუნიქსტეტი რომ გადავკეთოთ ქალი როთი ხო გადავკეთე დავდგე და მივცე ინტერვიუ რა სად იქნები არ ვიცი კი ბატონო საბოლოო ჯამში მაინც ყველაფერი
ესეთი ლოგიკური დასასრულისკენ მიდის რა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეუქცევადი პროცესი გაგრძელდება და ქართველი ხალხი მის მიერ არჩეულ მთავრობასთან ერთად ძალიან ბევრ პროცესს თავის სასარგებლოდ დაასრულებს. აგაშენაღმეთ. ირაკლი ხელაძე ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა. დიდი მადლობა. გოგა ხაინდრავა მცირე პაუზის შემდეგ შემოგვიერთდება. დიდი მადლობა. მადლობა შენ. მოგესალმებით მეგობრებო, გოგა ხაინდრა ვარ ჩვენი განაცემის სტუმარი, მოგესალმებით გოგა, დიდი მადლობა ჩვენ მაკაცი ხარ და მოდიხარ და კარგია ეს. ოჯახის წევრი. კი, ესეა, კი ბატონო და ჩვენ აქ გვაქვს მადლობა ღმერთს მოგვეცა საშუალება უკვე კაგახანია რომ რაც ჩვენ მიმაჩნია მართებულად ის ვისაუბროთ და დღეს საქართველოში ის დაძაბულობა რაც იყო არჩევნებამდე რა თქმა უნდა აღარ არის, ბევრი რამე გაირკვა მსოფლიოში. რა სტადიაზეა საქართველოს დღეს ეს იშუშებს ეს ტკივილები ნელ-ნელა გადის ხო ეს კონვულსიები სპაზმები აი ამ გიჟებისგან იცლება ხო ქუჩებიც ყველაფერი არა ნუ ეს თავისთავად ცხადია იმიტომ რომ იქ ჩამოიშალა ეს პორნოლიბერალური სამყარო ჩამოიშალა ცალსახად ეხლა მაგას ლაპარაკი არ უნდა ჩვენ ყველანი მაგის მოწმეები ვართ ეს შაპიტოს დაემსგავსა ეს ევროატლანტიკური სივრცე რა აი ამ პორნოლიბერალიზმით გაჯერებული ჩვენ ამას ხედავთ ევროპაში მერცმა განაცხადა დღეს რომ ეს ამერიკული სანქციები რო შემოიღეთო რუსული კომპანიების წინააღმდეგო მოდი ჩვენ ნუ შეგვეხებაო ჩვენ რანაირად აი ნუ რავი აი ნუ ხო მაგას გეუბნები ეხ პირველი კითხვა რა გაგიჩნდა ხო რანაირად ამას აცხადებს ადამიანი რომელიც არის გერმანიის პირველი პირი მეც ვიტყვი შეიძლება ვიტყვი მას უნდა რომ ოკუპანტური ანდაცის თევზის დაიჭიროს და საინტერესო ადგილზე დაჯდეს. ეხლა მე რა მინდა გითხრა მე. რაც არ გამოდის. მეორე დღეს გამოვიდა ეს სამარცხვინო მოვლენა ეს ქერჩინსკი რა დაწესებულებასაც წარმოადგენს. აი ეს არის თვითონაც. და განაცხადა რომ ისაო რა ქვია ფარას კანონიო რომელიც თქვენ პირდაპირ გადამღერო ევროპულ კანონმდებლობაში თანხვედრაში არ არისო. ოღონდ ეს საქართველოში არ არის. იმას კი არ ეუბნება. საფრანგეთში ხო. ყველა საინტერესო ის არის რომ სენატში მოხდა ინიცირება ფარასი მისი გამკაცრებისთან დაკავშირებით. ჩვენ უყურებთ რომ ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქებში ჯარია გამოყვანილი და ხელჩართული ბრძოლა მიდის. გვარდია კი. ხო და შენ წარმოიდგინე სადამდე დაეცა საერთოდ ეს პორნოლიბერალური სამყარო რა უკნა ისეთ ქვეყანას როგორიც არის გერმანია. სადაც სამხედრო წვრთნები იყო ჯარის და პოლიციის მონაწილეობით და ერთმანეთს დააყარეს დაჭრილია ხალხი. ხო არა? ხო. არ გინახია დღეს? არა. ესე იგი ერთმანეთს დააყარეს, ერთობლივი წვრთნები ქალაქში ჰქონდათ ერთობლივი წვრთნები და ნუ შენ წარმოიდგინე ეს გერმანიაში მოხდა. გერმანია რომელიც საათის მექანიზმად ითვლებოდა. დიდი ხანი აღარ არის. ხო და აი ეს არის რეალური სურათი, ხო? მერე მთავარი რა არის? იცი თვითონ უთხრიან თავის თავს სამარეს. ეხლა ამ დიდი ის უჭირავს, რა ქვია, ბარი, ამ ეჭირა უკვე გამოთხარა ის სამარე შიგნით ჩააგდო ევროკავშირი და ეხლა მიწას აყრიან ზემოდან. დანარჩენი ქვეყნები ამ კანონით ამ ბავშვებთან დაკავშირებით, ხო? ესე იგი პირდაპირ გამოაცხადეს ჯოჯოხეთი. ევროკავშირი არის ჯოჯოხეთი დღეს რეალურად. იმიტომ რომ ის რაც მაგათმა მიიღეს ბავშვებთან დაკავშირებით, ხო? შენ ნახე რა უკვე რა მოყვება და შედეგს რას მიიღებენ ეგენი ევროპელი ხალხებისგან, ვინც ევროკავშირის წევრები არიან. დარჩა ჯერ კიდევ, ხო? არა, ნუ არა დარჩა არა, რამდენიც გინდა. ეს ბიუროკრატია გაირყნა და გადაგვარდა. თორე ის ევროპელ ხალხებში ეხლა ფრანგები, ესპანელები, იტალიელები, ბრიტანელები ძალიან ბევრი ემიგრანტი. ეხლა შენ არა, იქ არის ძალიან ბევრი კი არა. უმრავლესობა ოფიციალური სტატისტიკა გამოქვეყნდა და ეხლა იმაზე საერთოდ წარმოიდგინე გერმანიაში ბიუჯეტი განიხილეს და აღმოჩნდა რომ სოციალური დახმარებები უფრო მეტი აქვს ემიგრანტებს ვიდრე გერმანელ პენსიონერებს რომელმაც გერმანია დღეს ვინც პენსიონერია 70-65 წლის კაცი ეს არის ხალხი ვინც 30-45 წელიწადი აშენებდა ამ ქვეყანას და ევროპის საფუძვლად ევროკავშირის ეკონომიკური საფუძველი იყო გერმანია ახსოვს ძალიან კარგად გერმანიის ხარჯზე ცხოვრობდა მთელი რიგი ქვეყნები არა ევროკავშირი მათი ძირითადი ფული რომელზეც იდგა ევროკავშირის ბიუჯეტი
იყო გერმანია. ეხლა საფრანგეთში კიდე ერთი მთავრობა, ეხლა ბიუჯეტზე ვერ თანხმდებიან, ალბათ კიდე ერთი მთავრობა. აი რა უნდა ქნას ამ სადამდე უნდა მივიდეს ეს რომ აქ ადამიანმა გაიღვიძოს, მაგრამ მე მინდა გითხრა რა. ესე იგი ყველა დღეს ვისაც ევროკავშირის დროშა უჭერავს დროშა ჯოჯოხეთში. მიერეკება საკუთარ ქვეყანას. მაგათ არა აქვს გასაცდელი. როგორ არა? არა აქვს, არა. არა, როგორ არა? შენ რო გეუბნებია რომ არის მიღებული კანონი, რომლის მიხედვით შენი 9 წლის გოგოს საშოს დაუხშობენ, რაღაცას მიაწეპებენ, მიაკერავენ და იტყვიან რომ ბიჭია და საერთოდ კიდე უფრო მაგარ ამას არ ჯერათ ამის. არა, კიდე უფრო როგორ არ ჯერათ, კაცო, კანონია მიღებული და რა თქვია, ეხლა მე უკეთეს გეტყვი. შვეიცარიაში მესმის ეხლა გითხრა ერთ ხაფში ნუ მოვაქცევთ. გიჟები არიან, ზოგი მართა კურნალობა. გიჟები სხვა საქმეა. არიან, გოგა, ეგრე არა. როგორ არ არიან ეხლა? ის მანქანაზე რო დახვდა. არა, ხო, ვიცნობთ ვინც არის. გოგო ეხლა ნუ რა. არა, შეურაცხადები არიან. სხვა რას გვარი. მაგათ უნდა სერიოზული კვლევა და მე რაღაც ან დამაწყარებელი ან რაღაცა მუშაობა ან მიბარება დამაწყარებელმა უქნა ესე დღეში რო კიდე დამაწყარებელი. კიდე ამბობა არის. ეხლა საინტერესო ამბავს მოგიყვები. აი აგერ არის გვარი სახელი ამ მნიშვნელობაა გეტყვი. შვეიცარიელმა კაცმა დაწერა რომ 200 წლის მერეო რო გათხარონ საფლავიო და რო ნახონ გვარემებიო ანუ ისენიო იმაებისო ვინც გადაიკეთა სქესიო კაცი იქნება და ქალი იქნებაო ისეო მაგათი ჩონჩხიო ქალის ჩონჩხი ანუ ანატომიური აგებულება არის დანარჩენი ეგ ფსიქიატრია არის და ეს და დაიჭირეს დაიჭირეს შვეიცარიაში დაიჭირეს კაცმა თქვა რომ ის ქალი იქნება კაცი სიძულვილის ენა ხო შენ წარმოიდგინე შიზოფრენიის დონე სად არიან სად მივიდნენ ეხლა დღეს აქ რო ვლაპარაკობთ ხო ეს ერთადერთი დანიშნულება ჩვენი ამოცანა დღეს არის რომ ეს დავიცვათ საქართველოს აბა რა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა შემოშალო რომ ქართულ საზოგადოებას ყველას ვინც დაინტერესებულია რომ იცოდეს სიმართლე იმის შესახებ რას გვიქადის ესაკუნის გზა გადაცემები გვაქვს ამაზე სამი გადაცემა გვაქვს მე უყურე იმისი ლიბერალიზმი არა ჩვენ სამი გადაცემა გვაქვს ვიცი ხო და ეგ არის ეს არის ერთადერთი თქვენი ამოცანა დღეს რომ ყველა ქართულ ოჯახმა გაიგოს იმეჩიც არის გადაცემა რეალობა რა არის დანარჩენი გადაწყვეტილება თვითონ მივიღოთ მაგრამ გადაწყვეტილება მიღებულია როცა ლაპარაკობენ იმაზე რომ აი რა უნდა ვქნათ როგორ უნდა ვაჩვენოთ არაფერი არ უნდა ვაჩვენოთ ერთი კადრი არის საკმარისი 17 მაისი კი ბატონო თბილისში რომელიმე ნებისმიერი შარშანდელი და ყველაფერი გასაგებია ხო შარშანდელი არ არის ესე იგი ის რასაც ჩვენ ვისმენთ აი ამ აბსოლუტურად გარყვნილი ბიუროკრატიული აი ჩეჩმიდან რა რასაც დღეს ევროკავშირი დაემსგავსა ხო წარმოიდგინე რა ხდება იქა თავის თავს რას უშვებიან შენ მე სულ მინდა ვკითხო ჩვენ წევრები არა ვართ და რა დღეში ვართ რაზე წulis ქვეშ შენ წარმოიდგინე ერთი წამი შალვა რომ ჩვენ ყოფილიყავით ევროკავშირის წევრები რა დღეში ვიქნებოდი დღეს არაფრის უფლება არ აქვს ჩვენთან მიმართებაში არაფრის და დღე და ღამე საქართველოსზე ლაპარაკობენ მიდის შეტევა მიდის დუჟი ადგათ პირზე ისე დღეში არის იმიტომ რომ ეს მაგალითია საქართველოს რომელიც არ უნდა იქნას ხო და მაგას ვიძახი და ეს მარტო მაგალითი კი არ არის ესენი ვერ გპატიობენ ღირსებას ხო მაგას მაგალითია როგორ შეიძლება ღირსება ესენი ვერ პატიობენ შენ 2000 წლიან გზას რომელიცაც შენ გეხარ და მყარად გეხარ იმიტომ 17 მაისი არაფერი სხვა არ არის თუ არა იმის დამადასტურებელი რომ ის გზა რომელიც 33 წელს როდესაც ქრისტეს კვართი ჩამოიტანეს აქა იმის შემდეგ ქართველმა ხალხმა ეს გზა რო დასახა იმის მერე ამ გზით მიდის ეხლა ეს იმას არ ნიშნავს რომ ცოდვაში არ ცოდვაშიც ვარ თუ ბედურებაში ვარ და კომუნისტშიც ვიყავი და პროცენტულად ყველაზე მეტი კომუნისტური პარტიის წევრი საქართველოში იყო ეს სხვა რამის გამო ხდება ეგ იმიტომ რომ კარიერა მაგას რამე ხო და აი იმის გამო ხდება რის გამოც ესენი ამათი დიდი ნაწილი გარდა იმეების ვისაც ილაპარაკენ კურნალობა რო ჭირდებათ და უბრალოდ რო არიციან გოგოა ბიჭია ქართველია ევროპელია თუ სადაური წარმომავლობის არის გარდა იმისა ზუსტად ის პრობლემაა რა პრობლემაც იყო ამდენი კომუნისტური პარტიის წევრი, ხო? ეხლა მე რამე მინდა გითხრა რა, აი სიმბოლურია ყველაფერი, ხო? წარმოიდგინე აი ამ ქალბატონს, რომელსაც ქართულ სახელმწიფოს გააწნა სილა. მის გულისხმობ.
ამაღლობელს მიცეს სახაროვის პრემია. სახაროვი, წარმოიდგინე. ეხლა სახაროვის ცოლი არის ელენა ბონერი. არა, ეგ გვარი არა. კოჩარიანია გვარა. კი ბატონო. ბონერი დედამისი იყო რუფ ბონერი. კი ბატონო, კოჩარიანი. ხო და ეგ იყო კოჩარიანი, ხო. ეს 65 წელსში შევიდა კომუნისტურ პარტიაში. ხოთეს ამბობენ სახაროვს მიუჩინე. აბა რა უქნე 72 წელს გაყვა სახაროვს ცოლად. ყველაზე საინტერესო რამეს გეტყვი. შენ წარმოიდგინე სახაროვს ნობელის პრემია რომ იცეს. იმას საბჭოთა კავშირიდან არ უშვებდნენ და ნობელის პრემიის ასაღებად მივიდა ელენა კოჩარიანი, ანუ ბონერი, რომელიც ამ დროს მკურნალობდა იტალიაში ანდროპოვის დროა. ხო. სახაროვის ცოლია. იტალიაში გორკიაში არის გადასახლებული გორკი რო არის არ გორკიში რატო გადაასახლეს? მხოლოდ იმიტომ რომ უცხოელებთან კონტაქტი არ ჰქონდა და რო არ გაეყიდა, ეგ იყო შენ წარმოიდგინე ადამიანი რომელიც გენიალური ფიზიკოსი იყო. მომისმინე, გენიალური ისე იყო. ბოროტების იმპერიას შეუქმნა წყალბადის ბომბი. რა შენ გეტყვი, მინდა გითხრა რომ არ ქონდა გააზრებული რას აძლევდა ამ ბოროტძალას ბოროტების იმპერია, საბჭოთა კავშირს, რომელიც აზანზარებდა მთელ მსოფლიოს თავისი ბოროტებით, არაადამიანობით, თავისი იმის რა ქვია, პოლიტიკით და იდეოლოგიით შეუქმნა წყალბადის ბომბი. და შე რა მინდა გითხრა რომ მაგას არ ესმოდა რასაკეთებდა. როგორ არ ესმოდა უნიჭიერება. და მე რა მინდა გითხრა ერთადერთი დისიდენტი რომელიც პარტიულ ყრილობებზე გამოდიოდა იქ. მე გამოვიდა როცა რა მნიშვნელობა აქვს როდის გამოვიდა? შენ გინახია კოსტავა გინახია პარტიულ. არა რა უნდოდა კოსტავა. ან ბუკოვსკი გინახია? ან ტერლიაცკისი გინახია? ხო და აბა ეს რატო გამოდიოდა? ამიტომ ეს იყო ეს პასტანოვკა იყო. დიდი დადგმა იყო. ეხლა შენ წარმოიდგინე ადამიანი იძახდა რომ საქართველოს არის მციმე იმპერია რომელიც მე მაგის გულისთვის შელაპარაკება მქონდა მაგასთან 9 აპრილის მერე რომ ჩამოვიდა კინოს სახში იყო მოსული და იქ უთხარი მეთქი როგორ არის იმპერიის საქმე რა იქნებ მეთქი აგვიხსნათ თუ ბუნებრივია პასუხი არ გაუჩია და იქ ჩვენმა მესეურებმა დიდი მოღვაწეები რო იყვნენ იქ გაუკეთეს იქ გადაცვა ხო როგორ ბატონი სახაროვი შეიძლება რომ რაღაცა კითხვა დაუსვა როგორ შეიძლება შეეშალოს მას ხო და შენ წარმოიდგინე რა მცირე იმპერიას რომელიც ჩაგრავს თურმე აფხაზებს და ოსებს 90 წლად უნდა საქართველოს დაყოფა ხო და აი ამის პრემია მიეწევდა და ყველა ვინ მოულოცა პარიზელმა ქაჯუნამ პირველმა როის ქაჯუნა ჩვენი მენშევიცა არ არის მენშევიცა არა ბოლშევიცა მაგრამ მენშევიცა არ არის ამიტომ ბოლშევიცები და მენშევიცები მერე გაიყვნენ ერთმანეთში და გახდნენ მენშევიცა ბოლშევიცები. არა, მენშევიცები გახდნენ ფაშისტები. როგორც ამის წინაპარი. ის კარგად გამოიყურება. ბოლშევიცებიც ფაშისტები იყვნენ. მონდირში გამიმისი ეს კოსი რო არის, მარტა კოსი, სუმახსენდება მარტა კოხი იყო ეგეთი ის გერმანელი ნაცისტების დროს იმეებიდან რომ ადამიანის ტყავიდან რო იმებს აბაჟურებს კერავდა და რაღაც ჩანთებს და რაღაც ექიმი მენგელე ხო და აი ეგეთი ვითარებაა და ეს რაც შეიძლება მარტივად ერთაზე მარტივი ფაქტებით რომელიც არის უამრავი ჩვენ გარშემო უნდა მივიტანოთ ქართულ საზოგადოებას და მიტანილია ჩემი ან არა ნუ ეხა ბოლომდე არა იქამდე სანამ ამ რაოდენობის ხმა ექნება აი ამ ბოროტმოქმედებს რა რაოდენობის ხმაც არჩევნებზე თუ გინდა ბოლო არჩევნებზე მათ მიიღეს ხო რომელზე ოღონდ ამაზე არ მიიღეს ამასაც მიიღე რა მნიშვნელობა აქვს აბა ხაზარაძე და ლელო ვინ არიან ხო ძალიან ცოტა ხმები არის ძალიან ცოტა ხო შენ რამდენიც არ უნდა იყოს რადიკალურად შემცირებულია მათი მაგრამ მაგას სანამ ბოლო ადამიანი ნუ ეხა გიჟებს ვერ გამოლე არა ეს არ არიან ყველანი გიჟები ყველა გიჟი მე მაგას ვაწვევი რომ ყველა გიჟი არა ბევრი ყველა გიჟი არის მოსარგებლი არის ამ გიჟობით კი ბატონო მაგრამ ყველა გიჟი არის რამდენი არ მოვიდა კიდე არჩევნებზე იმის გამო რომ იმათვის უნდა მიცემა ხმარა მაგრამ ვერ ნახეს ვისთვის მიეცა ნაციონალური შენ სანამ ეს ადამიანები არსებობენ და სანამ ბოლომდე არ არის გახსნილი მათთვის მათი გონება და მათი გონების გახსნა შეიძლება მხოლოდ ფაქტებით შალვა ფაქტებით და არაფერი მაინც მოგიწევს გოგა შეგვებრო ვიღაც გონება არ გაიხსნება რა უმცირებაში არა ეს თავისთავად ხარდია მესმის იქნებიან მარგინალიზებული რა შეუძლებელია ეხა უკვე წესიერად აი ხა რო უყურებენ აი ამ საცოდაობას რო უყურებ მე გული მიკვდება ხუმრობის გარეშე ხედავ ფიზიკურად დაზიანებულ ადამიანებს, მენტალურად დაზიანებულ ადამიანებს, ერეკებიან აქ პირდაპირ და კანონიც კანონობს და იჭერენ ამ ხალხს. არა, ის რო წამოწვა, იცის წერალი რო წამოწვა იმაზე. იმ წერალი. წერალი არის ერთი ჩვენი თაობის, ჩემზე ცოტა პატარა, იქ წამოწვა, იწვა. ხო, ნუ აი რა არის, ეს წერაცხადა აპროტესტებდა და მე რა მაინტერესებს, იცი?
ამათი პატრონები რო არის, შენ წარმოიდგინე რამდენად არის ოჯახის წევრები ხო არიან არა? საერთაშორისო სიბეცე, არა, მე ვგულისხმობ ვინც ამას და ოჯახის წევრი რატო არ მოდის და რატო არ ეუბნება? ვინც უწევს ამას? შენ რო წამოწო. მაგანცი ყავს, სოლი ყავს, შვილი ყავს. რო გაგიჟდე ხო? სადაც ვერო და პოლიტიკურ გაერთიანებებს გულისხმობ აი ამ მაგკითხავს დაგისვავ შენ. ზოგი იმას, ზოგი ხო, ნუ რაც არის. მე მაინტერესებს, შენ წარმოიდგინე სადამდე არიან მისულები რა, მაგათი სიბეცის სიღრმე ნახე რა, სადამდე არიან დაცულები, რომ მიუხედავად იმისა, რასაც ხედავენ ახლა, ხო? რასაც ხედავენ, რომ არ ჭრის, არანაირად არ ჭრის რა. მიუხედავად ამაზე, მიზანი ეხა მიპასუხე კაცურად ერთ კითხვაზე, თბილისურად კაცურად. ეხა საცოდავი ხალხი რო წამოწვა და არა გიგიჟებს რო აკეთებენ. ან ცოლი, ან შვილი, ან მეზობელი, ან მე და შენ რომ რაღაცა სიგიჟე ჩავიდნენ, დარწმუნებული მაგაცები ვიღაცები გამოჩნდებიან და გამოგვაფხიზლებენ რა, გვეტყვიან რომ ესე არ შეიძლება. ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ თავს არ ვავნოთ. არ ყავთ ამათ, ესეთი მარტოები არიან. იმიტომ არა ეგეთი კლება, რო ყავთ. ალბათ ხო. ნახე შეხედე როგორი კლება, ნელ-ნელა მიდის და ვიღაცა ხო ეუბნება შინაური, რომ არ გინდა მამა, არ გინდა. არა, მე ბიჭო, ეს გაბოროტება აბსოლუტური ხო? ეხლა ძღოლი მოდის ავტობუსის, რა გინდა რა ესე. აი ხო მართლა რატო აგინებ, რატო ლანძღავ, რატო თავის საქმეს აკეთებს რა. არა, მარშრუტია მაგისი და გზავრები მიყავს რა, სულაც არ უნდა იმას შეიძლება დაგნელია საღამოა საქმე უნდა. რატო აგინებ? არა, მაგრამ მე რას ვიძახი, ხა რა დავიწყე არ დამბოლომდი. შენ წარმოიდგინე მაგათი რა დონეს არის ეს სპეცსამსახურები აქ 300 კაცი რო ყავს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს. 340 კაცი მუშაობს, აქედან 300 დაზვერვის კაცია უეჭველი. რო მე სულ მაინტერესებს, აი ეს ულევი თუ როგორი პროტესტია? არ დაილევა ხალხი. დინარე გულის დინარე და გამომდინარე. პროტესტია უწყვეტი პროტესტი. უწყვეტი. შეიძლება რომ პოლიტიკური ამოცანა ქუჩის გადაკეტვა იყოს. ოღონდ ცოტა ხნით. რა მნიშვნელობა აქვს? ცოტა ხნით დიდი. ხო. ანუ ამით რას ერთადერთი მიზანი მთელი წლის განმავლობაში ყოველ დღე და გიხაროდეს. ერთადერთი მიზანი. ქუჩა ისევ გადაიკეტა. ხო, ქუჩის გადაკეტვა იყო. ეს შენ წარმოიდგინე, ვაფშე ვისთან აქვს? აი ეს სიგიჟეა. მაგათ უკან ვინც დგანან. ერთადერთი რასაც ავალებენ ქუჩა ვეღარაფერს ვეღარ ქუჩა გადაკეტე. ნუ გადაკეტა მე 20 წუთით გადაკეტა. აი გადაკეტა ქუჩა მე ამის შედეგად რას მიიღებ? ან ხალხის არ გაჩერდება პროტესტი გვეუბნებიან. ქუჩა გადავკეტე. და მიდის ციხეში. ხო, უწყვეტი პროტესტი. და ეხლა შენ წარმოიდგინე როგორი აი ვინ უნდა იყო რა. ეხლა მარტა კოსი რომ ამას იტყვის და ლაუზო და მაუზო დათოს სიხარულიძე კი არა, რა გვარი იყო ის ყოფილი თავდაცვის მინისტრი მიშას დროს ხიტლაძე თუ ისა რა ქვია. გამოვიდა და გაიმეორა იმის სიტყვა, რაც ევროკავშირის დეპუტატმა თქვა, რომ საქართველოში მეტი პოლიტპატიმარია ვიდრე რუსეთში. ნუ აი როგორი ზნედაცემული უნდა იყო, ვაფშე ვინ უნდა იყო, რომ საკუთარ ქვეყანაზე, ხო? და საქართველოშია, ხო? ეს უფრო მეტი პოლიტპატიმარი ვიდრე რუსეთში. ამ სიტყვას რო ხმარობ, რომ საქართველოში ეს მთელი მსოფლიოსთვის ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ქართველები, ქართული საზოგადოება, ქართველი ერი ისე ვართ დაცემული, ისე ვართ გადაგვარებული, რომ ჩვენ მეტი პოლიტპატიმრები ყავს ვიდრე რუსეთს. გესმის, რაზე ვლაპარაკობთ? და ამას ადასტურებენ ქართველები. და ისა აქვს, პრეტენზია აქვს, რომ ესენი ხალხის ხმა და რაღაც პოლიტიკოსები არიან. შენ წარმოიძახის რომ საქართველოში მე მინდა რომ იცი რა ჩვენ ისე შევეჩვიეთ ამ აბსურდებს, სიგიჟეებს, უთავმოყარეობას. ხო, შეგვაჩვიეს მართლა. შეგვაჩვიეს რომ დღეს, როდესაც გამოდის ადამიანი, რომელიც თავდაცვის მინისტრი იყო. მე ხიდაშელი ხო? მე არა, ის სიხარულიძე ხო? დათო სიხარულიძე. ხო. თუ რა გვარი. თუმცა ხიდაშელი ციკლია. ხიდაშელზე ვაფშე არ ვლაპარაკობ. ხიდაშელი არასოდეს არ ყოფილა აქეთ სუიკით იყო კაცო. ხიდაშელი იმათი მსახურია იმ თავით. ხო. გაიგე? გამოდის და იძახის რომ საქართველოში ხო არ ამბობს რომ ქართულ ოცნებას, თუნდაც მაგასაც რომ ამბობდეს არც ეს არის. უფრო მეტი პოლიტპატიმარია ვიდრე რუსეთში, ხო? აი როგორი ზნედაკარგული უნდა იყო, როგორი აღარც ღირსება აღარ უნდა გქონდეს, აღარ წარსული უნდა გახსოვდეს, აღარ დღევანდელი უნდა გაინტერესებდეს და აღარ ხვალინდელ დღეზე არ უნდა ფიქრობდე. ან ის ვინც დღეს იმის მერე რომ გაიგო რომ ევროკავშირში მიიღეს დოქტრინა თუ რაღაცა სტრატეგია, რომლის მიხედვით 9 წლის, 8 წლის ბავშვს უნდა გადააკეთონ ბიჭი, გოგო ბიჭა და მშობელს უფლება არ აქვს. ხო, ამას წინ აღუდგეს. ამის მერე
ევროკავშირის დროში დადიოდე და ევროკავშირზე ეგერ არიან ეხა იმ ჩასულები ევროკავშირზე სამადაშვილი ოი. არა, ეგ სიმბოლო ნაციონალური ხალხაგებული ხავსეთიდება არის ეგ არა. აი, დიდ მადლობა გოგა, შემოკარგო. ყველაფერი კარგად ავხსენეთ და მე მგონი ძალიან კარგად იმედით ჩვენს მუშაობთ იმაზე, რომ რაც არის ის ვანახოთ ხალხს რა. ხო სიმართლე უნდა შენ იცოდე, რაც ჩვენი დანარჩენს თვითონ გადაწყვეტს ეს ქართველი ხალხი. ძენი ხალხია, 2000 წელიწადია მიდიან ამ გზაზე და ვერაფერი ვერ გააჩერა. კაი, შემოკარგო. აბა რა. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო, ჩვენ ერთმანეთს მომავალ პარასკევს შევხვდებით.